მოგესალმებით მეგობრებო, დღეს უნდა ვითამაშოთ ნერვისაშლელი თამაში, ოღონდ Minecraft-ში. ესე იგი მეგობრებო, ჯერ უნდა ავაშენოთ აი ესეთი რამე და მერე survival-ში უნდა გადავიდე და უნდა ვეცადო რომ გავიარო. ის წინა ვიდეო ძალიან მოგეწონათ, უკვე ლავის პირველზე გადადის 24,000 ნახვა აქ, დაჟე მეტი. და დღეს მოკლედ ნერვისაშლელ თამაშს ვაშენებთ Minecraft-ში რა, თან Minecraft-ი დიდი ხანია არ გადამიღია და იმედია მოგენატრათ. აი მეგობრებო, ისე ზევით ავაშენე, რომ აქედან რომ ჩამოხტები, ეხა მოკვდები. აი respawn point სეთი დავხსნათ და survival-ში რო გადახვალ მოკვდები მეგობრებო, ისე ზევით დავაყენე. კაი, მოდი დავიწყოთ ეხა. მოდი აქ გავაკეთებ იმას, რა ქვია, ლადერს თავიდან ძლელ ლადერ ჯამპს გავაკეთებ. მე ისე მეგობრებო Minecraft-ზე ვიდეოების გადაღება მომენატრა, თქვენ კომენტარებში დაწერეთ მოგენატრათ თუ არა. კაი, მე მგონი საკმარისი არის. თან ჩექპოინტები არ უნდა ქონდეს, ანუ Roblox-ის ტავერისავით ვაშენებ რა. და ეხა წესით possible უნდა იყოს. ხო, თან ძალიან ძნელი უნდა იყოს ეხა ეს ადვილი არის და მოდი ქვევითები მოვხსნათ. აბა ეხა ვცადოთ. აა, კიდე შეგვიძლია მოხსნა. კაი. ო! კაი, possible არის? აბა ვნახო. არა, მე მგონი ხო ზედმეტად ძნელი არის. არა, ვერა. ამას ერთი ქვევით ჩამოვწევთ რა, თქვენი ნებართვით. ეხა ადვილია, მაგრამ არა უშავს. ვიდეოს ბოლოში რაც უფრო წავალთ, მით უფრო გაძნელდება. კაი, ეს არის შემდეგი ლეველი. ო, ჩექპოინტებს არ სვავ. კაი, მოდი აქ იყოს, ანუ ნელ-ნელა გავაძნელოთ სამი ბლოკის ჯამპი. ეს სამი არის? ხო. ორ წამ ვნახავ. 1 2 3, ხო, სამი ბლოკ ჯამპი არის. მოდი რო გავაძნელოთ, იცი როგორ ვქნათ მეგობრებო, აი ეგ ორს ვიზამ და გვერდზეც უნდა გადახტე ცოტა. არა, მოდი აქეთ იყოს. აა, ეს არის უკვე ძალიან ძნელი. ჩამოვარდი. კაი. ნუ არ გვინდა ძალიან ბევრ ჯერ ჩამოვარდეთ. ნუ ძალიან ძნელი არა. მოდი აი ესე, არ ვიცი ეს ძნელი არის თუ არა. მერე ვიდეოს ბოლოში ძალიან მაგარი აზრები მაქვს და უეჭველი დარჩით მეგობრებო. კაი ძნელია. აუ, ჩემი კაი. აუ, ძნელ ფართში შემოვედით. აი ეს არის ცოტა ძნელი ჯამპი. კაი. ჯერ მეგობრებო, ეს საერთოდ არ არის ძნელი, რაც გელოდებათ და დარჩით უეჭველი. კაი, მოდით მეგობრებო, აქ ძალიან მაგარი აზრი მაქვს. აი ეგ ორიანს გავაკეთებ და აი ეგ მეგობრებო, უნდა გავაკეთო აი ესეთი რამე, construction-ი არის რაღაც. ესე იგი, აი ეგ piston უნდა იყოს. არა, ძალიან ზევით არის. მოკლედ, ესე იგი, აი ეგ piston უნდა იყოს, მერე ზევით ლადერი. და აი ეგ რო დააჭერ, აი ესე რო, არა, ორ წამ. კაი, ისეთი ძნელია, რომ მესაფი გავაკეთე. აი ესე რო დააჭერ, უცბად უნდა გადახტე, სანამ ეს დაიხურება. კაი. და აქ ცოტა ეხა, აი ძალიან ძნელი არ არის, იმიტომ რომ ეს უკვე ძალიან ძნელი არის. კაი, აბა გავტესტოთ. წავიდა. ვახ, აუ გადავარდი. კაი, ეს ძნელი უნდა იყოს, მერე შესტოპებაც გინდა. კაი, აბა კიდე ერთხელ გავტესტოთ. ვაიმე, არ დავსპრიტე. აუ, უკვე ძალიან ძნელდება. კაი, მიდი. Yes, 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 yes. ჯერ ისე ძალიან არ ვაძნელებთ. მაგრამ რაღაც construction-ი უნდა გავაკეთო. მოდი სლაიმი დაგვჭირდება ამისთვის. კაი, მოკლედ ესეთი construction-ი მოვამზადე. თავიდან ესეთი ჯამპიც გიწევს და აქ უნდა გადახტე. შემდეგ აი ამაზე დახტები. ზევით აბუსთავ და ეხა გვინდა, ანუ სად ავიბუსთებით რა? აი სადღაც აქამდე ვიბუსთებით, ამიტომაც აი ეგ ამას გავაკეთებ. კაი, მოდი გავტესტოთ. აბა ვცადოთ. კი, ზუსტად პერფექტ არის. მოკლედ მეგობრებო, ჯერჯერობით კარგად მივდივართ. აი ესენი ავაშენეთ. აი ეგ ზევით მოკლედ, აი ეგ რო ახვალ ცოტა ჯამპები არის. მერე აი ეგ ლადერ ქლაჩი არის, აი ესე უნდა გააკეთო. ზევით უნდა ახვიდე. აი ეგ მერე აი ეს ჯამპი არის ხუთი ბლოკი. აი ისიც შეგიძლია მეგობრებო. კაი მეგობრებო, დიდი ხანი გავიდა და დავასრულე. ბოლოში water bucket clutch-ი უნდა გააკეთო მარტო 4 ბლოკზე და ძალიან ძნელი იქნება. ძალიან ძნელი რაღაცეები არის და მერე ვიდეოში ნახავთ. ეხა ჯერ არ გაჩვენებთ. კაი, survival-ში გადავედი და დავიწყოთ. ეს გვაქვს. აუ, არ ვიცი მეგობრებო. მე მგონი ძალიან დიდი ხანი წავა ეს ვიდეო, მაგრამ cooking-ობთ, უკვე სად ვართ? აუ, ჩემი დასპრინტვა დამავიწყდა. აუ, რა დებილი ვარ. იქ ჩემი აითემები ყრია, მაგეებს ყურადღება არ მიაქციოთ. ჩემი კაი. ვერ ვსპრინტავ ხოლმე ხანდახან. კაია? არა! აუ, ეგ ცოტა ძნელი ჯამპი არის. აუ, აქ მოვედით და უცბად უნდა გადავხტე. ჯერ ვაიმე, სად ვართ? ეხა აქ ჯამპი გვინდა და არა! სად ვიყავი? აქ ადვილად მოდივარ და მერე ძალიან ძნელი არის უბრალოდ ნახე რეები გავაკეთე. კაი, გთხოვ გავიარო რა. 1 2 3. Yes, yes! ვაიმე. კაი, ეხა აქ როგორც გაჩვენეთ, ესე მიდი, yes, ავედით. აუ, აქ 4 ბლოკ ჯამპი არის, შეიძლება მესაფი გავაკეთო, მიდი რა. მეგობრებო, სანამ გავაგრძელებთ ვიდეოს, დონაციები უნდა გაჩვენოთ. მე ეს შემთხვევით აღებული მაქვს. ხო და სამი დამიდონატა Flame, მადლობა, ვიდეოში ვერ მოხვდა, მაგრამ ვიღაცამ დამიდონატა 129, ეხა გაჩვენებთ ვინ. აი მეგობრებო, ეს ძალიან მაგარი ტიპი არის, 19 დამიდონატა, 15 და 129. აი ეს მეგობრებო დააფოლოვეთ, აი ესა წერია, აი ესა username და name-ი. და მეგობრებო, კიდე ამან დამიდონატა 59 რობუქსი, ტროფინ 6-7. ძალიან დიდი მადლობა, ამას უკვე გაუგზავნე და დამიმატა. მოკლედ, ეხა თქვენ როგორ უნდა დამიდონატოთ. ესე იგი, მეგობრებო, აი ეგ უნდა ჩაწეროთ ტატო 890101, ესე. აი აქ ოფლაინ დონეითორებში. მერე აქ ჩაწერთ ვიდეოს და რო შეხვალთ, აი ესეთ რაღაცას ამოგიგდებთ. და აი იმას დააჭირეთ. აი ესე. მე ეხა ჩემ თავს ვერ ვუდონატებ, მაგრამ ამას რო დააჭერთ, ხუთს რო დამიდონატებ, ხუთზე მეტს ვინც დამიდონატებს ვიდეოში მოხდება და 35-ზე ვინც დამიდონატებს, ვიდეოშიც მოხდება და დავიმატებ კიდევაც. ის უკვე დავიმატე, გავუგზავნე, აი ეს დამიდონატა, იმან ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო. მოკლედ ეს არ დაგავიწყდეთ და მოდი გადავერთოთ ვიდეოზე. არა! აუ, ეხა კიდე აქ უნდა გავჩნდე. აუ, კიდე ჩამოვარდი. ყველაზე დებილობა იცით რა არის, რომ ხანდახან სპრინტის გამო ვარდები. სპრინტი მავიწყდება. იმიტომ რომ Roblox ძალიან ვარ მიჩვეული. Minecraft-ის ვიდეოები თუ გავაგრძელო, დამიწერეთ კომენტარებში რა. ეხა ეს ნერვისმომშლელი თამაში არის, ოღონდ Minecraft-ში. მე რამდენჯერ გავჩნდი უკვე? ორჯერ დაჭერა, ძალიან დებილობა არის რა შიფტი რო იყოს ძალიან გამიადვილდებოდა საქმეები. მიდი, yes, yes, ვაიმე. მეტი ნერვისმომშლელი თუ გინდათ გამომიწერეთ. Yes, ვაიმე სად ვართ? ეხა ეს არ უნდა მესაფი გავაკეთოთ. დალაიქეთ თუ ფიქრობთ რომ გავივლი ამას. და დამოიწერეთ თუ ფიქრობდით რომ არა. კაი. ჩემი კაი. აუ. ა რატო ვერ სპრინტავს? აი ვაჭერ და არ სპრინტავს, ვაიმე გასპრინტა. მე მგონი ძალიან სწრაფად ვაჭერთ და ვერ რეაგირებს, თუ რა ჯანდაბა არის რა. კაი, ეგ კრინჯობა იყო, მაგრამ წავედით. რატო ვერ სპრინტავს? კაი, პირველი ადვილია. რა ადვილია, ნახეთ უკვე, ანუ ამას შეხედეთ მეგობრებო. ხო ხვდებით რაშიც არის საქმე. აუ ნეტა ჩექპოინტი დამეყენებინა, მაგრამ არა. წინაც არ გავსულვარ ჯერ, წინ რეები გველოდება და ამაზე თუ ამდენჯერ ჩავარდი, არ ვიცი. Yes, yes, სად ვართ? ავედით, yes. გთხოვ. Possible არის ძალიან შორს გადავხტი. რანაირად? კაი მეგობრებო, შესაძლებელია კრიეიტივში ვნახე, მაგრამ ძალიან ძნელი არის და მე მგონი დაგვეხევა. კიდე კაი თავიდან დავაყენეთ, თორე ბოლოში ამდენის გამოსვლა და მაგაზე რო ჩავარდნილიყავი მაგდენჯერ. აუ, ჩემი რეები მელოდება. ძალიან დიდი სპეციალურად არ გავაკეთე. აი იქ არის ბოლო. ყველაზე იზის რამეც ვერ ვაკეთებ. აი ეგ ნახევარზე მეტ ჯერ ჩავარდი. და კიდე მერე ეს მოდის. ჩემი კაი. აუ უეჭველი უნდა გამომიწეროთ რა. რატო არ ახტა? გთხოვ რა ეხა იმუშაოს ამ დებილმა. ჩემი კაი. ამას როდესმე გავივლი? მიდი. აა დავიღალე უკვე. რამდენი ხანია ვთამაშობ და იქამდეც კი ვერ მივსულვარ ჯერ იმაზე წინ. ჩემი კაი. იეს, გავიარე. ვაიმე რამდენი ხნის წინ ეს გავიარე. აუ, ეხა აქ არ უნდა ჩავარდე, თორე გადავაფრენ. ვაიმე. იეს. არა! ჩემი კაი. აი ეხა ეს რა იყო? კაი. One eternity later. მეგობრებო, აი ეგ თუ გავაკეთებ, უნდა გამომიწეროთ რა. ძალიან ნერვები მეშლება უკვე. ეს დავამატე, თორე ძალიან ძნელი იყო. Yes? ხო არ ღადაობ? არა, მართლა ის დავამატე, თორე ნახევარზე მეტი მაგაზე ვკვდებოდი. დაჟე 90%. და ეხა ეს იქნება ძნელი, მაგრამ ერთი არა უშავს, ჩემი კაი. აუ! Yes, yes! გავიარე! ვაიმე ხო არ ღადაობ? ძლივს. აუ! ცოტა ძნელი არის ეს. Yes! ვაიმე, აუ, აქ დამერხა. 6 ბლოკის ჯამპი არის აისზე და მერე ის არის კიდე ძალიან ძნელი. ხო არ ღადაობ? ვაიმე ხო არ გავივლი ხა. აუ, ეს არის მართლა ძალიან ძნელი. არა! აი ზევით უნდა აახტე თავზე ძალიან ბევრჯერ მეგობრებო. და აი ეხა ძალიან ბევრჯერ რო აახტე, მერე შეიძლება გადახტე. 7 ბლოკ ჯამპი არის. მეგობრებო, მართლა ძალიან დიდი ხანი ვაკეთებ ამას და უკვე ნერვები მეშლება. რაღაც იქ სლაბი გავუკეთე, რომ მართლა ცოტა გაადვილდეს რა, ვეღარც კი ვლაპარაკობ, უკვე იმდენი ხანი ვაკეთებ. აი ტაიმლაფსში დაინახავ, თქვენ კიდე კარგად ხედავთ, თორე მე უკვე ძალიან დიდი ხანი ვაკეთებ ამას. სამჯერ დაღამდა მე მგონი. აი ეგ სლაბი გავაკეთო, თორე მართლა impossible არის. Yes! მიდი. აუ, ჩემი კაი რა, 5 წელი უნდა ვაკეთო ეს. ვაიმე, სად ვართ? ხო არ ღადაობ. აი ძალიან მალე უნდა დააჭირო escape-ს. ვაიმე, რა სისულელეზე ჩავარდი? პროსტა სამ ბლოკ ჯამპი იყო, რა დებილი ვარ. აუ, ჩემი კაი. აუ, ის რა კარგად გავიარე და იმ რაღაცა სამ ბლოკზე ჩავარდი. აუ. აუ, მილაგავს. აუ, ესეც ძნელი არის, ისეთი რა იყო და ესეც ძნელი არის. იქით რატო წავიდა? არ დამიჭერია დედას გეფიცებით მეგობრებო. ჩემი კაი. ჩაკუზული ვიყავი. არა, მართლა გეუბნები, ჩაკუზული ვიყავი. აკი, რანაირად? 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 ესე იგი, ორ წამ, ესე იგი, ხო მივდიოდი და თავისით გადმოხტა. თავისით ჩამოვარდა. ესე იგი, ხო ადიოდა. აი, ერთ ბლოკზე დაბალი თუ ხარ, თავისით ვარდება რა, ფეხებით მაინც უნდა იყო. მაინც და მაინც, მაინკრაფტის ლოგიკა არ ვიცი რა. მიდი. არა, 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 უკვე ძალიან ნერვები მეშლება. გთხოვთ გამომიწერეთ მეგობრებო. არა. რანაირად? იეს, სად ვარ უკვე? ვაიმე. აუ ეს ლადერი არ ვიცი ძნელი არის თუ ადვილი. ვაიმე სად გადავრჩი? 6 ბლოკ ჯამპი. ხო არ ღადაობ? აუ ეხა ეს უნდა გავაკეთო რა, თორე ძალიან ნუბი ვარ. რატო წავიდა? რა? იეს, სად ვართ? სად ვართ? კაი, ეს დაგვრჩა და ის. აი ეს რანაირად ავაცილე ადვილი არის. ჩემი კაი რა. ზოგჯერ ადვილებზეც ვაცილ ზოგჯერ. უეჭველი უნდა გამომიწეროთ, ძალიან ძნელი არის მართლა გეუბნებით. ესე იგი, სლაბი გავუკეთე, რაც ძნელი იყო, მაინც დავფიქსე, მაგრამ მაინც ვარდები რაღაცეებზე. აი ხა ამაზე როგორ ჩავარდი, სლაბი გავუკეთე. სამი ბლოკი ჯამპი არის, პროსტა წინ სლაბი აქვს, ოთხ ბლოკ ჯამპი არის ხო, მაგრამ წინ სლაბი აქვს და ხუთ ბლოკ ჯამპიც ფასებული არის და რანაირად ვაცელ მე. ეხა ეს სამ ბლოკ ჯამპი იყო მართლა გეუბნებით. ეს არის სამ ბლოკ ჯამპი, მაგრამ ცოტა თუ ააცილე, აი ამ სლაიმ ბლოკს მიეჯახები და გადაგაგდებს რა, ხო და იქიდან უნდა გადახტე და იქიდან ძნელი არის. იმიტომ რომ ცოტა კიდე გემატება რა duration-ი. ეს სად ვარ? ლედერზე? არა, ვაიმე, სად გადავრჩი? აი ეგს უმგონია ხოლმე, რომ ვარდები ხოლმე და ძალიან ვრჩები ხოლმე რა ბოლოს. კაი. მიდი რა, გთხოვ. ეხა მინდა რომ ვიტირო. მე რამდენი არის უკვე ნახეთ ამას შეხედეთ პროსტა რა არის ეს? ჩემი ამდენჯერ თუ ჩავარდნილ ხართ და ნერვები ეგრე მოგშირათ, უეჭველი დამიწერეთ კომენტარებში ეს. არც ერთხელ ჩავარდნილ ვარ ამ კიბეზე, არა და ადრე ძალიან მიჭირდა ამ კიბეზე. იეს! კაია? რატო? რატო? არა, არა, რა, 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 რა. რატო არ წავიდა? რატო არ წავიდა? მართლა გეუბნებით მიჭერდა. ეხა სპრინტს დავაჭირე, აი ძალიან სწრაფად ვაჭერ მე. აი ისეთი სუპერ ფაუერები მაქვს, რომ ძალიან სწრაფად ვაჭერ და არ რეაქტირებს რატომღაც. ან მავიწყდება თუ არ ვიცი რატო არ მიდის. მართლა გეუბნებით, ეხა მინდა რომ ვიტირო. მე ღადავებით. მე თქვენთვის ეხა ძალიან ცოტა ხანი გავიდა, ალბათ ერთი 10 წუთი, მაგრამ ჩემთვის ერთი საათია ვთამაშობ. ჩემი კაი. A few moments later. Yes, yes, მეგობრებო. ცოტა ვქუქინგობთ. Yes. Yes, კაი არის. არა რა, არ მინდა ეს რაღაცა თამაში. აღარ მინდა რა, აღარ მინდა ეს რაღაცა თამაში. ჩემი კაი რა. მეგობრებო, ჩიდერობაში არ ჩავითვალოთ, მაგრამ ისე ნერვები მეშლება, აი ეგ დავისპავნე თავი რა. აღარ მინდა თამაში. ეხა თუ ვერ გავაკეთებ, დავრთავებ ვიდეოს. ბედიც აღარ არის, ყველაფერი დავტეხე და ეს არის ჩემი ბოლო შანსი რა. იქ მერე ჩემელებიც არის, მოკლედ, ყველაზე ძნელი. კაი. აუ, ჩემი კაი. კაი, იქ ვიჩენთ თავს, არ მაინტერესებს. და მოდი მეგობრებო, გქონდეს კიდე ოთხი შანსი დარჩენილი რა. სანამ გავიყვანთ, ოთხი შანსი მარტო. კაი. აუ, მაუსმა ეხა დაიწყო. Yes! არა! სამი შანსი. აუ რა, სამი შანსი ღა დაგვრჩა. Yes! აუ, ორი რამე ღა დაგვრჩა. ეს და ისა. Water bucket clutch. ის არის მე მგონი ყველაზე ძნელი water bucket clutch-ი. ამ ეს შეიმელებით ძალიან ძნელი არის. არა! ორი try. ვაიმე! მართლა გეუბნებით უკვე ძალიან არა, არა, ეს არ ითვლება. არა, ეს არ ითვლება. არ მაინტერესებს, ეს არ ითვლება. ორი, ორი ცდაა. უკვე ერთი. კაი, ეს ერთი სპეშალ არის. ეს ერთი არის მართლა სპეშალი და მოდი, აი ეგ გავიჩენ რა. ჩითერობაში გთხოვთ მეგობრებო, არ ჩამithვალოთ. აი ერთი ბლოკი წინ ვიწევ. ყველაფერი არ ჩავითვალოთ ჩითერობაში, მართლა გეუბნებით. ან რამდენჯერ მოვკვდი უკვე ამას უყურეთ. ეს ჯერ კიდე გაქრა ზევითები. მარტო 10%-ს აჩვენებს. რატო, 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 რატო? ქვევით ჩა აუ. კაი მეგობრებო. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ რა. მე Minecraft-ს კიდე ერთხელ აღარ ვთამაშობ. მართლა გეუბნებით, მე Minecraft-ს კიდე ერთხელ აღარ ვთამაშობ. გამომიწერეთ უეჭველი რა, ჩემი ნერვებისთვის. არა, რამდენიც არ უნდა გამომიწეროთ, ამას აღარ ვთამაშობ. ერთი კვადრილიონი ლაიქი და ამას კიდე ერთხელ ვითამაშებ. ამ ორს აღარ წავშლი და კიდე ერთხელ ვითამაშებ ერთ კვადრილიონ ლაიქზე. კარგად.